დავიზარდეთ. შენი მეზღვაური მამა დაილექა სადღაც ოკეანის ფსკერზე, მაპატიე პეპი, მეც სხვა უნდა გავხდე, დავკაცდი და უნდა მოგიარო. პეპი, გავიზარდეთ, წამო წიგნებიდან ჩუმად გავიპაროთ, დინჯი უფროსები ბავშვებს არ სჭირდებათ. თანაც ვიგინები ყველა სიტყვაში და ახლა უფასოდაც აღარ მიხარია ნოთი ჯამბაზების ნახვა, მაინც ყველა ტაკი მასხარაა. ძაღლს რომ აწვალებენ, ისე არ ვბრაზდები, პეპი, აღარ მახსოვს რითი განსხვავდება წვიმა წვიმისგან და წასვლა ფეხაკრებით შინ დაბრუნებისგან. ჭრელი კოლოფებით ხელში შეიცვალა ჯამი შესაკრებთა გადანაცვლებით და ფიქრსაც მხოლობითში ისე მივეჩვიე. ზუსტად აგიწვევი სურვილს. ჭიტებივით აღარ მოფრინავენ ჩემთან ოცნებები. წინა გაისწორე. გოგო აღარა ხარ, ცელქი, ჭორფლიანი. პეპი, აღარ მახსოვს რითი განსხვავდება წვიმა წვიმისგან.